Რომ გაფრთხილებნენ არ ირბინო ოფლიანმაო როცა ქარია არ დამიჯერე არც მე არც დედას გაციებულ ხარ მიგი ქარია და ახლა როცა თამაში გინდა ფეხზე გაცვია ცმრიანი წინა ყველასე ძალიან მე ვიცი რაკ წყის მთელი საფხული ვერ შეჭამ ნაყის ეზოში ფეხბურთს თამაშობს ყველა შენი გართობა კი არის ხველა იქ გაიტანა ვიღაცამ გოლი შენ გადაყვაპე პარაცეტამოლი წრეში ბურთი და დახუჭო ბანა ჭყუმპალაობა და ომობანა ეს ვერ მოგართვეს დიდი ბოდიში Da, ce minep, ghetui stotișii.